დღეს არის მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ჩვენი ქვეყნის მოკალაკეები თელი ქვეყნის მასშტაბით ერჩევენ მუნიციპალიტეტების მერებსა და მუნიციპალურ საკრებულოებს. მოგეხსენებათ კარგად რომ ეს დღე განსაწყოს ჩვენი დედაქალაქსა და რეგიონების განვითარებას მომდენო 4 წლის განმავლობაში. გარდა ამისა მე მინდა ვთქვა რომ ეს არჩევნები არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური წყალგანყოფი ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს გვაქვს შე შესაძლებლობა, რომ საბოლოოდ დავამართოთ პოლარიზაცია. დესტრუქცია სიზურველი და სიცრუე ქართულ პოლიტიკაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ხალხი ამ შესაძლებლობას ხელიდან არ გაუშვებს. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა, თвари დესტრუქციული ძალა და ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციის მთავარი წყარო არის სრულად デモラリゼブル და ჩამოშლილი. დრამდელი არსებული მონაცემებით ამ მომენტისთვის ჩვენი პარტია და კანდიდატები დამაჯერებლად და დიდი უპირატესობით იმარჯვებენ არჩევნებს უკლებლივ ყველა მუნიციპალიტეტში. მაგრამ საჭირო არის თითოეულ თქვენგანის ხმა. რათა ეს გამარჯობა კიდევ უფრო გავამყაროთ და სიძულისა და სიცრუეზე აგებულ და პოლიტიკურმა ძალამ ამ არჩევნებში გადამწყვეტი მარცხი განაცადოს. მეგობრებო ეს არის აუძილებელი პირობა იმისთვის რომ ჩვენს ქვეყანაში საბოლოოდ დაისადგუროს პოლიტიკურმა სიმშვიდე და სტაბილურობა რომ დამშვიდეს ჩვენი ერიც ეს არის აუძილებელი პირობა ასევე ჩვენი ქვეყნის შეუქცევადი ეკონომიკური განვითარებისთვის ჩვენი მოსახლეობის სოციალური პრობლემების გადაჭრისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკური პოზიციების შემდგომი გამყარებისთვის შეგახსენებთ რომ ეს არის ბოლო არქივები 2024 წლამდე სურათაც 3 საათი გვაშორებს საბოლოო გამარჯובამდე. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ჩვენს ხალხამდერებს, რომ ბოლომდე მტკიცედ მივიყოთ ეს დარჩენილიც, დარჩენილი ძRoots, დავაფიქსირო ჩვენი არქივანი და შევიტანოთ ჩვენი წვლილი ჩვენი სახელმწიფოშ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. და თვითონ ჩვენგანის საერთო გამარჯობაში. რა თქმა უნდა, ბოლოს მე მინდა ვთქვა რომ national მოძრაობის უნდა რეფერენდუმი და მიიღო კიდე ც რეფერენდუმი და ეს დღე გახდა რეფერენდუმი national მოძრაობისთვის რომელსაც ქართული საზოგადობა დღეს თავის პოლიტიკურ განაჩენს გამოუტანს საბოლოოდ